მე გულახდილად გეტყვით, რომ არ მგონია, რომ ვართ უძლურები. Პირიქით, პროტესტის 28 ნოემბრიდან დაწყების შემდეგ 67 თუ 68 დღეა გასული, მე მგონია, რომ რაღაცა პროტესტი არ ჩერდება. მე ჩვენ ვართ საკმაოდ ძლიერები. არც ხალხის რაოდენობა არ მცირდება, შესაძლოა 2-3 აქციაზე იყო არა იმდენი, რამდენიცაც ველოდით, მაგრამ საბოლოო ჯამში ყოველდღიურად რომ იკეტება რუსთაველის გამზირი და ახალი კერები ჩდება, კაფიცვა იწყება, მარშია და ასე შემდეგ. ეს მე მაიმედებს, თუმცა არც იმას დავმალავ, რომ ხანდახან შემომეპარება ხოლმე პესიმიზმი ან პესიმიზმის განცდა, პესიმიზმი შემომეპარება. მე კი ვაგულიანებს საკუთარ თავს და მაყურებელსაც ვეუბნები ხოლმე, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ საკუთარ თავსაც ვეკითხები ხანდახან, რომ ეს შეგულიანება არის მხოლოდ იერი, რომელიც უნდა მქონდეს რასაკვირველია, გარეგნული იერი, თუ მართლა ასე ფიქრობ, მეთქი ვეკითხები საკუთარ თავს, მართლა იქნება კი ყველაფერი კარგად? არა, ვალდებული ვარ, რომ თქვა, რომ ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ თუ გავჩუმდებით, ან ამას არ ვიტყვით, ყველაფერი იქნება გაცილებით უარესად, ვიდრე ახლა არის. ეს ვალდებულება ჩვენი ერთმანეთს ვუთხრათ, რომ ჩვენ ამ პროცესში გავიმარჯვოთ. მსახიობი სანდრო კაკულია შემოგვიერთდება ახლა, რომელზეც თანაც ამ თემაზეც ვისაუბრებ, მაგრამ პირველი მოგესალმები სანდრო. პირველი ამგვარი. ყველაზე მძიმედ ჩვენ ეთერამდე გქონდა 20-წამიანი, 30-წამიანი გადაძახილი ერთმანეთთან. ყველაზე მძიმედ შენი თქმის არ იყოს მეც ვიყავი გუშინ, როდესაც აღმოვაჩინე, რომ ორყურა, ერთცხვირა, ერთშუბლა ადამიანებთან კი მაქვს ურთიერთობა თითქოს, მაგრამ არა აქვთ რა მათ არანაირი ნულის სტოლია მათი ემპათიის, მათი ადამიანობის გამოხატულება განცდა. მე თლად ადამიანებთან იმ სიტყვის იმ გაგებით, რომელსაც მე ვდებ ხოლმე ლიტერატურული გაგებით, თუ მე თლად ადამიანებთან არ მქონია, დაზომბებულ ტიპებთან მქონია საქმე. ეს მე აღმოვაჩინე მანამდეც, მაგრამ აი გუშინ შენი თქმის არ იყოს, კიდევ უფრო მძიმედ ვიყავი. აი შენი მოსაზრება თუ ემოცია განმოგვეცი და მე განვაგრძობ საუბარი. მადლობა ირაკლი, რომ შენს ამ ძალიან საინტერესო გადაცემაში ვიღებ მონაწილეობას და ხო რაღაც პერიოდი დამჭირდა დღესდილით რომ გავიღვიძე, რომ რაღაც აი დამიწების რაღაც ტექნიკები გამომეყენებინა, რომ დაუბრუნებულიყავი, იმიტომ რომ თითქოს დაკარგული მქონდა რაღაც სხეულებრივი შეგრძნება რა, აი გუშინ რა მოხდა. დღემდე ბოლომდე ახსნილი არ მაქვს, აი არ ვიცი, იმიტომ რომ ხო ის რაღაც დრო უნდა გავიდეს, რომ კარგად დაღვინდეს, რომ დავფიქრდე გუშინ რა დამემართა, იმიტომ რომ მაგალითად ფიზიოლოგიურად ვიცი რაც დამემართა, ანუ ამტკივდა რაღაცა სახსრები, გადაადგილება მიჭირდა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი არ მიულია საერთოდ და მე რაღაც ჩემი ოჯახი სულ ექიმები არიან და მახსოვს, მე მგონი რაღაც მე-3 თუ მე-4 კურსის სამედიცინოს იმას ეძახიან რაღაც ფენომენს, როცა სტუდენტები გადიან ხოლმე რაღაც დაავადებას და როგორიათ რომ თვითონ ემართებათ, ერთ-ერთი მაგალითი მახსოვს, რომ სამედიცინო უნივერსიტეტში მოყავდათ ხოლმე ერთი მამაო თურმე, რომელსაც ეს პროფესორი, რომელიც შინაგანი ორგანოების სპეციალისტი იყო, თხოვდა ხოლმე სტუდენტებს, რომ ეხლა ძალიან ბევრი სუდი ელაპარაკეთ, აი წინაყენებდა რა დიდი აუდიტორიის წინაშე და მერე გაყავდათ გაშუქებაზე და რაღაც შარდის ბუშჩი და თირკმელში კენჭები ფორმირდებოდა. ანუ სიტყვას ცუდ ნათქვამს, აი ისინი აგინებდნენ, აფურთხებდნენ ვიღაცა დეკანოზი ყოფილა. მე გეუბნები ალბათ 40-იანი წლების ბოლო იყო რა, მეორე მსოფლიო ომის შემდგომი პერიოდში და ანუ სიტყვას შეუძლია, რომ ჩვენს ორგანიზმში ცვლილებები გამოიწვიოს. გუშინ ვიდექი ჯერ ერთი ეს მაგალითის მინდა მოვუყვე, რომ მე თვითონ ვარ შემსწრე საპატრულო პოლიციის უფროსი, აი პირდაპირ აი ხო ის რომ შემოხედავს და თითქოს შე რო გეუბნება, რომ ეხლაო გადაიკეტებაო ეს გზაო რა და აი ქვემოთ ჩადითო და გაყევითო და
ხას ვიფიქრე რომ რა კარგია რაღაც ცივილურად როცა გეუბნება ვიღაცა რომ ეხა გაყევით ამ გზას მიბრძანით პრობლემა არ იქნება და ზუსტად წუთნახევარში მოვიხედე და ნახევარი იმის რა ქვია ადამიანების ხო გაგწვიტეს მე ზემოთ ვიყავი შენ ახო არ ვიცი გაგწვიტეს და ჩვენ ხო ვეუბნებოდით რომ წამოდით ესენი გამოუშვით და არაო ეგენიო გზას რო გადაკეტავენო და კი მაგრამ თუ ოღონდ იმოძრავეთო და მე რა ზუსტად გაწყვეტილებ და მე ესე იგი ამ კედელთან იმ რა ქვი რომ მოუხვიო ხო ის გეორგიევსკის ტრაქტატის ძეგლი რო იყო წერეთლისა ხო იქ ავდივა ეს რაც მელია დაიჭირეს იქ ავდივარ და იქ კედელია რა უზარმაზარი და აღარ არის ადგილი იმ კედლამდე ხე კედელს ხوار გავანგრევაც და მეუბნება რომ შეიწიო და ვეღარ ვეტევი მეთქი და უსე ბუჩლუგური და მიმა და მე გვიჩხარ არც ვეღარ ზემოთ წახვალთო და ვეღარ ხებოთ ჩახვალთო და შვილს მივწერე გერმანიაში მყოფს რომ მამა მეთქი პირდაპირ გეუბნები დაპატიმრებული ვარ მეთქი აი ანუ იმიტომ კი საპატიმროში ვარ ვერ ხვდები რა უნდა გავაკეთო მართლა გუშინ ერთი შეხედვით ეთყობოდათ არაორგანიზებულობა თითქოს არ იყო რაღაცა საერთო სურათი ანუ საბატონო პოლიცია GDD და რაღაც შინაგანი ჯარი სხვადასხვა ბრძანების შესაბამისად მოქმედებდა მაგრამ ყველაში იგრძნობოდა ერთი ყველას ამათ აერთიანებდათ ერთი რაღაც რომ ისინი ვიყავით რა მტრები ვიყავით რა ანუ შენ პანდუსზე შეყენებული მე კლდის ძირას თუ ვიღაცა ჩემი მეგობარი მოლის შესასრულთან ყველანი ვიყავით აი საშინელი ადამიანები რომლებიც პირდაპირ ამ ქვეყნის არსებობა რაღაცა სახელმწიფოებრიობის შენარჩუნება არ შენარჩუნების იმას რა ქვია დილემას წვედდეთ თითქოს და დამნაშავეები რომლებიც სასწრაფოდ იმსახურებენ არა რაღაც მართლა კანონის მიერ დასჯას, არამედ აი ესე რა, ფურთხებას, გინებას და ბულინგს და დაცინვას. კი ბატონო, ნახირიც არ ვიყავით. აი, არა ადამიან მათთვის ჩვენ ვიყავით საპოლიციად წოდებული ბანდისათვის, მაგრამ ნუ ფორმა ხო აცვი რაღაციათ, ამიტომ ვიტყვი რომ ერწამს შევაფასებ რომ პოლიცია ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებსაც ადამიანებად არ მიგვიჩნევენ. ეს ჩვენ ვიბაის რუსულად ალბათ კარგად სკოტ ნახირი ვართ, რომელიც უნდა მორეკო არანაირი უფლება მას ამ ნახირის რომელიმე ერთეულს არ აქვს, წარმომადგენელს თუ ერთეულს, წარმომადგენელი ალბათ არასწორი სიტყვა და უნდა დაიჩაგროს. ერთი კარგი ვიდეო გავცემდა, კარგი რა თვალსაჩინო მელია რო ეუბნება, უკვე მეორე ხსენებული ჩემს მიერ რომ ხალბატონი აგდია და ამ დახდია სიტყვა მიწაზეა ხო, ასფალტზეა და ეგდოსო ეს პოლიციელად წოდებული ბანდიტი რო ეუბნება. ივანიშვილიც ამას აკეთებს, ეგდოს ეს სახელმწიფო, მე პოლიტიკური რაღაცის კი არ მაქვს, პოლიტიკის კი არ მინდა შევუხვიო, მაგრამ ეგდოს ეს სახელმწიფო და ამ ქვეყნის ამ სახელმწიფოს ყველა ის მოქალაქე, რომელიც მის წინააღმდეგ მიდის, უნდა ეგდონ როგორ უნდა, სანდრო, აი ისე ამითხარ, როცა გაფურთხებენ, გაგინებენ, გეპასუხებიან, შეურაცხყოფას გაყენებენ, ისეთი სიტყვები წავიკითხე მე დღეს. ნინგა მეკითხა, ჩემი მეუღლე მეკითხავდა. ისეთი სიტყვები წავიკითხე, რომ გულახდილას გეუბნები, რაც არ უნდა მხარი ნერვების ან ფსიქიკის პატრონი ვიყო, მე ალბათ დავაჭერინებ, თუ არასწორი სიტყვა, ვერ გავუძლებ მომიწევს შეძლების დაგვარად, როგორ უნდა მოერიო, მაგრამ რაღაც დაპირისპირებაში შესვლა და მზია ამაღლობელის ან 42 თუ უკვე მეტი პატიმრის ბედის გაზიარება, იმიტომ რომ იქაც გწემენ მერე, სისხლს დაგალევინებენ, მიგათხრებენ რუსიძის სასამართლომდე, ის პოლიციელზე ძალადობაში მოგედავება და ხარ აი ამ მოჯადოებულ საშინელ ჯოჯოხორთულ წრეში უკაცრავ. ხო, ანუ ერთის მხრივ როცა ვამბობდით რომ დეკემბერთან შედარებით უფრო მძიმე დღე იყო. გუშინ ეგ ჩემთვის მანიშნებელია იმის რომ ამის მოლოდინი მქონდა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი კუდის ეს რაღაც ოლიგარქიული დრაკონი თავის საშინელ ყუთს მანამდე თუ პირიდან ცეცხლს უშვებდა დეკემბერში, ხო? ეხლა ყუდის მოქნევის ეტაპი არის და უფრო საშინელებები ეხლა მოხდება რაღაც მომავალი 3 თვის განმავლობაში მე ეგ მოლოდინი მქონდა რომ ეგ დრო დადგებოდა რა. ერთის მხრივ ჩემთვის მანიშნებელია რომ რაღაცა სრულდება და ეხლა ისე რო არ გამოგვივიდეს მაყურებლისთვის რომ ჩვენ ძალიან რაღაცა მსხვერპლის პოზიციაში ვართ, ანუ
ფაქტის კონსტატაციას კი ვაკეთებთ, მაგრამ რაღაცა 12 საათი დამჭირდა რომ მდგომარეობიდან გამოსულიყავი, ხო, რა ვიცი, ხა ჩემი წარსული, ოჯახი და რაღაცა ცხოვრება ამ სიტყვებს არ არის შეჩეული. მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტულად ჩემს მიმართ ნამდვილად არ იყო ნათქვამი, მაგრამ გოგოებთან ერთად ვიდექი და ამ გოგოებს საშინელებებს ეუბნებოდნენ რა და ისე მეხებოდა რაღაც მე თითქოს რომ ამათ ეხა მე უნდა ვერ ხვდებოდი უნდა დამეცვა არ დამეცვა შევპასუხებოდი არ შევპასუხებოდი და საბოლოო ჯამში დღეს მივედი მაგდასკვნამდე რა რომ გახსოვთ ეგ მაგალითის უნდა თქვა მე აღარ გავყოლილ ვარ და იმას რა ქვია მე მსვლელობას რუსთაველისკენ რა და დილით ვნახე ეს კადრები როგორ მიდიან აი ეს 11 კილომეტრი როგორ იარა ამ ადამიანებმა და ერთი წამით არ შეწყვეტილა ეს ბულინგი. ხალხი რეებს ეუბნებოდა. რავი, ელენიდან დაწყებული გოგოები იყვნენ და პოლიციელის ფორმაში ჩაცმული შენ რო ამბობდი რომ ერთი ცხვირიო და ერთი პირი და ორი ყურიო, ხო? მაგას დავამატებდი რომ ერთ ენაზე მოლაპარაკე ადამიანები ვართ. ანუ ერთ ენაზე ვსაუბრო. ერთი ლინგვისტური მიღბების მიღმა, ხო? რაღაცა ერთნაირი არ ვიცი როგორ თქვა ეხლა, მაგრამ რაღაც ოჯახური მოდელები სავარაუდოდ ცოტა ერთია რა, სადაც დედა, მამა, ნათლია, მოვინათლეთ, ვიღაცას ეკლესიაში დავდიოდით, ხო, ანუ ერთი ბარძიმიდან გვაქვს ხო ზიარების დროს თქვა დალეული მიღებული ზიარება და უცბად ტიპი გამოდის და რაღაც დეკეული ხარ, აი გვიდექი და გოგოებს ეუბნებოდა რა დეკეულივით გამოიყურებიო და ხო და რისი თქმა მინდა რა და დღეს მივხვდი მაგას რომ ძალიან შეიძლება ეხა აი რაღაც კონტექსტთან არ არის თქვათ კარგი კავშირში ეს შედარება, მაგრამ აი გუშინდელი მსვლელობა და ვინც მივიდა რუსთაველზე და 11 კილომეტრი უძლებდა აი ამ დაცინვას, ამ ბულინგს, ამ შეურაცხყოფას, ჩემთვის რაღაცნაირი ეგეთი პარალელი გავავლე, რომ აი ალბათ ძველ დროში წმინდანებს რომ დაცინოდნენ ხოლმე რა, ანუ სიმართლე იმდენად რაღაცა აბსოლუტური ძალაუფლების მქონე ფასეულობა არის რა, რომ გაძლებინებს რა ამ ყველაფრისთვის და რაღაცა არ ვიცი რა ქრისტეს მიერი მაგალითები გამისოცხლდა რა, რომ ვიღაცებმა არ ვიცი ქართველებმა რომლებმაც არ გადააბიჯეს ხატებს თქვათ და სიკვდილი არჩიეს მაქედან დაწყებული ქრისტესაც დაცინოდნენ გოლგოთაზე სანამ ადიოდა, ხო? ჯვარზე გაკრუსაც კი ქვემოდან ეუბნებოდა რომ თუ ღმერთი ხარ აბა თავი გადაირჩინეო. ან რა ვიცი რაღაც ფრანცისკე ასიზელს მამამისი დაცინოდა, რომ შენო მილიონერი ვაჭარი იყო და ამ მათხოვრებთან როგორ იყოფო საჭმელსო და გაიხადა ტანსაცმელი, რომ ეს კონცეპტუალურად აბსოლუტურად ძალიან კარგი მაგალითი იყო ფრანცისკე ასიზელის, ხო? და ქრისტესთვის მოწამეებისა, ხო? მაგრამ მე ქრისტეს მოწამეები არ გამხსენებია, ამ 3-4 დღის წინ მეც ვფიქრობდი, როგორც ეს 11 კილომეტრიანი გზა არ იყო გავლილი იმპერიუმ, მაგრამ ზოგადად ამ მოძრაობაზე ვფიქრობ. და მე იცი რა გავახსენა, დავწერე კიდე სტატუსად რა. ალბათ მერქი მაკა ბოჭორიშვილი უთარგმნის ბიზინა ივანიშვილს მერქი არ ამიშნაობა ვიც ინგლისური იცის, ხო? და მსახიობი კაცი ხარ და ერთ საინტერესო ფილმს და ნუ ფილმი ერთია და ისტორიულ ამბავს გაგახსენე. აი გლადიატორები რო ერა სპარტაკი რო აჯანყებაზე დავა და სპარტაკი რომელი ხარ სპარტაკიო ხარ რუსულად და მაგრამ ახლა რუსულად და უკლები ყველა რო ადგება რომ მე ვარ სპარტაკი აი ეს სოლიდარობის განცდა ამ ჩვენთან ხო არის უზარმაზარი რომ მე ვარ მოჯანხე მე ვარ მოჭუბარი მე ვარ შეწირული მე დამჩაგრე აბა თუ მაგარი ხარ და რასაკვირია დამჩაგრავ იმიტომ რომ ფიზიკურიზე მაგრამ აი იმას უნდა ჩაგრავ ება ან ჩვენ ყველანი ვართ ერთიანები და არა ერთნაირები ეს აღნიშნულოვანია ჩემი მოსაზრებით რომ ყველას აუხსნა ხო მე ვიდექი გუშინ ერთის მხრივ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელთან ერთ მონაკვეთში მეორე მხრივ ვერ ვიდექი სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელთან ერთად მესამე მხრივ კენდრულად ხო განსხვავებულებთან ვიდექი და ვიდექი სხვადასხვა ფერში გადაწყვეტილ ადამიანებთან როგორც აი ამ შავ თეთრებს და აქედან გამომდინარე კონცეფციით რელებს არ ვიყი რუსებს კონცეფტ რუსეთულებს აი რუსეთი როგორც არის ხო მათ ეს არ მოსწონ თან twin გამორეცხილებიც არიან აშკარად იმიტომ რომ ხო და ირაკლი ნახე თურმე 12 წელი ამათ რა რომ ესენი თურმე სად მუშაობდნენ რა
რომ თურმე ამ ძალოვან სტრუქტურის ადამიანებს ურეცხავდნენ ამ ტვინებს. ანუ იმიტომ რომ სხვა სფეროებში რამე მუშაობა არ მინახავს. და შენი მეუღლეც ჩვენ ყველანი იმ საზოგადოების ის ნაწილი ვართ, რომელსაც აი რავი, ყველაფერი შეიძლება უთხრა, მაგრამ 2009-ში სად იყავიო, აი ვერ ეტყვი რა, ეხლა და ნაცების დროს რომ ვიღაცა ნაცი რო გეუბნება მართლა მაგას, მაგრამ ეგეც რა კომპლექსი ავიკიდეთ, რომ ყოველჯერზე გვიწევს იმის მტკიცება, რომ ნაცზე უფრო ნაცი არ ვარ, ან საერთოდ ნაცი არ ვარ რა. მაგრამ 2009 წლის მე ეგ მაგალითი მომყავს, რომ დოკუმენტურ ფილმს ვიღებდი რა და 4 გმირისგან შედგებოდა, იყო ერთი კახელი გმირი, ერთი ძალიან ნაციონალი ვაკელი, მრვალბაღელი ქალი, ძალიან საყვარელი, ბათუმელი, რომელიც ჩამოვიდა რომ ეცხოვრა იმაში, რუსთაველზე, საკანში და მოკლედ ამ ადამიანებზე და ეგეთი მათ შორის პარლამენტში შევდიოდი იმ დროინდელ პარლამენტში, ხვდებოდი დეპუტატებს, ინტერვიუებს წერდი და მაშინდელ ოპოზიციის ოფისებში, ხო და აი ეს ნაცი ქალის სახე რა ეს ხატი როგორც განზოგადებული ნაციონალი ხო მიშისტი ქალი ძალიან შეყვარებული მიშაზე მახსოვს ამ ინტერვიუების დროს რას ამბობდა ადამიანებზე რომლებიც გარეთ ცხოვრობდნენ ამ საკნებში ხო რებს ეძახდა როგორც სიტყვებით მოიხსენიებდა ბინძურებს სოფლელებს ქაჯებს აყროლებულებს ფულზე გაყიდულებს იყო კი და ანუ და ამ მსგავსებას ეს ეს არის რა რომ მაშინას ესე იყო გახსოვს რომ ჩამოიარეს მარშირებით და მინისტრის სახელს რო ყვიროდნენ გამწარებული ეს ბებიანი ტიპები ხო ანუ ეს რა ქვია ეს ტოტალიტარიზმის საწყისები თუ რაღაცა საცეცები ძალიან გავს რა ყველა ეპოქაში ერთმანეთს და კარგი იქნება თუ გავიხსენებთ მე ხარ რაღაც სტატიაზე ვმუშაობ ემპათიის ნაკლებობაზე შენ კი თქვი რომ ყველასთან ერთად ვიდექიო მაგრამ მართლა ეგრეა მაგრამ მაინც მაქვს განცდა რომ ჩვენ როგორც საზოგადოებას არ გვაქვს რაღაც კოლექტიური ემპათიის განცდა რა ძალიან კარგები ვართ ერთმანეთთან ურთიერთობის დროს გადაგეხვევი ჩავეხუტები სუფრაზე ძმობას შევფიცავ მაგრამ შენს დეიდაშვილი რომელიც ჩემთვის პოლიტიკურად მიუღებელი შეიძლება იყოს პირი რომ ამოიკეროს ან მეშახტე რო იყოს რომელიც შიმშილოს პარლამენტის წინ არ მექნება ეს ჩემზე არ ვამბობ რა ანუ არ მაქვს ეს ემპათიის განცდა რო ვიღაცა ხელი რომ მოაწეროს რამე პეტიციას ანუ ეგრევე ჩემთვის მტერია და ამიტომ მასში უკვე ვხედავ არა რაღაცა ობიექტს რომელიც უნდა მეწოდებოდეს არამედ დამნაშავეს და ეს ემპათიის ნაკლებობა ეთყობა მართლა ბევრი რაღაც გვაქვს მოგონილი რა აი გულწრფელად რო გითხრა ქართველების ამ ჭყალებში მოგონილობამ ბოლო დროს ძალიან შემაწუხა უყურეთ მე და შენ აი ბოდიში მე აი მაყურებლის წინაშე ვამბობ მე სკამზე თუ მაგიდაზე აუნდგარ ვარ და დიდი სასმისი დამილევია ისეთი კარგი თამადა ვარ ისეთი კარგი ბარე 7 ან 217 კოც თამადას ვინც არიან გავეჯიბრები ყველაფერში სიმღერის გარდა ალბათ ხო ბევრად მეტი ლექსივისი ვიდრე 99 დეპუტატმა ერთად და ესე ბიჭირავს ხოლმე გულახდილად გეტყვი ჩემი ეს აი ეს რო რაღაც 90 მაგრამ ეს ხო ყველაფერი საბოლოო ჯამში სამთავროზე ვლაპარაკობ ეს ხო ყველაფერი არის მოგონებებზე რომელ მოგონებებზე როცა შენ აი ამ კრიტიკულ ვითარებაში შენ არ გეუბნები რომ მიტინგზე უნდა იყო ჩემთან არც იმას არ გეუბნები რომ პოსტი უნდა დაწერო არც იმას არ გეუბნები რომ ლაიკის მაკონტროლებლად აქციეს მართლა ზოგიერთი ჩვენგანი ელოდება ზოგი ჩვენგანი საპირისპირო მხარეს მყოფი მეგობრების ლაიქებს და დატრულობს რომ ეს ლაიქი გაჩნდეს მართლა ლაიკის არ გინახავს ლაიკის გაკონტროლებას არ გინახავს 2 წლიც ეხლა ნახულობ გულია თუ წერა აღმართული Facebook-ზე და არ არის არც მაგრამ ეს ყველაფერი აღმოჩნდა რომ არის სპექტაკლში ვართ რა იმიტომ კრიტიკულ ვითარებაში არაორდინალურ ვითარებაში იცნობა ადამიანი თორე დალხედილი როა ცხოვრება და იმაზე რა ქვია კახეთის რომელიმე იმაში რაღაც ყვარელში პატარა მეღვინეობაში წვაც რო წვავდა აშიშხინებ ხო
იქ ყველაფერი და მოგეკიდება, ხო, ღვინო, იქ ყველაფერი ოქროთ ჩანს და ყველაფერი ტკბილია და თბილია. და ერთადერთი უნდა მაგმა ამ ჩვენს იმაში აქვია მაგალითში ვერ შემომყავს ახალი თაობა. ანუ ისინი ვის 2000-იანებში დაიბადნენ, აი მათ აქვს უპირობო სიყვარული თავისიანის მიმართ. ანუ მათ აქვს ზუსტად ის, რაც მე მაკლდა, იმიტომ რომ ცოტა კიდე მოუყევი რაღაც იმ მოდელში აღზრდის, სადაც შიშზე დაფუძნებული იყო საზოგადოება, სადაც არ უნდა სხვისი შეფასების შიშით რაღაც არ უნდა გექნა, იქ მეზობელმა არ გაიგოს, ეს არ შეიძლება, ის არ შეიძლება და ჩემს უკან კიდე ეს ტოტალიტარული 60 წლიანი საგიჟეთი რომელშიც ვიცხოვრე და ცოტა მეც გამომყვარა, მაგრამ ამ თაობას საერთოდ არ აქვს. ხო და აი მე როგორც ჩემი თაობა, მე ვამბობ ხოლმე, რომ ჩემი შვილი, აი ნატურულობდი, რომ ისეთ ქვეყანაში გამეზარდა და დარწმუნებული ვიყავი, რომ ეგრე მოხდებოდა, სადაც არ მოუწევდათ ამ მინიმალურ საბაზისო მოთხოვნილებებისთვის ბრძოლა რა და აი იმ დღეს თქვი კიდევ ეს ინტერვიუში, რომ აი ვერაფერმა ვერ გაამართლა, რაც მე მინდოდა, როგორც დავგეგმე, ეგრე არ გამომივიდა, მათ შორის ჩემი მამობა რა და 14 წლის ასაკში ჩემმა შვილმა საჯარო სკოლაში პეტიციას მოაწერა ხელი არა ძალადობას და რაღაც გაიფიცნე მასწავლებლებთან ერთად და აი მივხვდი, რომ ყველაფერი რაც აი დაინგრა რა. მაგრამ ხა მაგას შევეგუე, რომ კარგია სამოქალაქო აქტივიზმი, კარგია მამა და ეგრე მიაწექი და ასე შემდეგ. და ამ თაობას აქვს, მაგას ვერ დაუკარგავ და რაც შეეხება აი ამ რაღაც ემპათიის კრიზისზე რო ვლაპარაკობდი, ეგ ძალიან ის მაქვს რა. ჩემი უახლოესი მეგობრები და ოჯახის წევრები, აი გუში მაგალითად ამირეკეს რა და ეგეთ რაღაცას მეუბნებიან, რომ ილონ მასკმაო, ეხა პოსტი რო დადო კაროჩე ეხლა შედი დროზეო თითქოს ყველაფერს პასუხი გაეცა და მე ვჩიშავ ხოლმე რა USAID-ზე ხო? ამიტომ ორი საინპოსტი დადო USAID-ზე რო დადო რაღაცა და ძალიან გული მწყება რა თქმა უნდა არ დავასახელებ ეს ვინ დამირეკა და ვჩიშავ ხოლმე იქ სადაც ხვდები რომ აზრი არ აქვს რა დისკუსიაში აღარ შევდივარ და ვწყვეტ ურთიერთობა და ტელეფონის გათიშვა ვიცი ხოლმე და ბოლოში რაც მოასწრო ჩემთვის ძალიან საყვარელმა ადამიანმა აი ესო ეხლა ღირსია მე მგონი ბათუმელები ახსნიან თუ რაღაცა და მაქედან გადავიდა მოკლედ რომ მზიამ იმ გასიებულმა ქალმა შიმშილობა რო დაიწყო და აი მანდ გავთიშე და უცბად მივხვდი რომ ეს ადამიანი ქალითან ჩემი საყვარელი ნოლი ქალის მიმართ რაღაცა თანაგზნობა, მოშიმშილის მიმართ, რომ ეგ თანაგზნობა და მგზნობელობა არ გექნება რა და მიშას დროს რო ყვიროდი რომ რასაშინელებაში ჩადისო, ანუ რატო იცვლება პარადიგმა შენი ჰუმანურობის დროსთან ერთად, ხო? ანუ ჩემთვის ეგ გაუგებარია რა, ანუ მე თუ ვაპროტესტებდი და შენ 15 წლის წინანდელს დღეს როგორ შეგიძლია რომ იმას თვალი დახოჭო, ანუ რა შეიცვალა? ერთი კითხვა მაქვს რა, მართლა აი მოდი ესე დავარქვათ რომ მე ამდენიმე წლით ათეული წლით და მეტით ალბათ შენზე უფროსი, ალბათ კი არა, ნამდვილად შენზე უფროსი გეკითხები შენ ჩემს უცხოს მეგობარს. არ ვეკითხები ხას სულ ჩემს უფროს შვილს, რომელიც 24 წლის არის. ოკეი. და მით უფრო არ ვეკითხები ჩემს 4 წლის შვილს, ხო? ის კიდე სხვა თაობა იქნება ეხლა. საკ საზოგადოებრივ ცხოვრებაში სივრცეში შემო. აი მეც მყავს ესეთი ადამიანები, რომლებიც გასიებულ მზიაზე ლაპარაკობენ, ცხადია მზიას თუ დასრულებ პატივისცემას ციტირება. რა ვუყო ამ ადამიანებს? ხვალზე როცა ეს კვანძი გაიხსნება, ამაზე გულახდილად გეტყვი, მე ვფიქრობ ყოველ დღე. და ყოველ დღე საკუთარ თავს ვეჭიდავები, ხან მიმაჩნია რომ ესენი უნდა მოვკვეთო და ხან მიმაჩნია რომ უნდა ვიყო ქრისტეს მიერი სიყვარული არ კარი ქრისტეს მიერ სიყვარულს არ ვიტყვი დამნდობი მათ მიმართ იმიტომ რომ ეპოქა მოიტანა და მათ გამართლებას ვაკეთებ მათ მართლებ ჭყალებს უბჭყალებოთ არ ვიცი ჯანდაბა მემართება რა ვუხო კარგი კითხვა იმიტომ რომ მე პასუხი სულ რაღაც აი ერთი კვირის წინ გადავწყვიტე რა ეგ არის აი როგორც ეგ არის არჩევანის ამბავია რა შენ რა ტიპიც ხარ როგორი მენტალიტეტის ტემპერამენტის აქვს ადამიანს ამ ორი გზიდან თვითონ ირჩევს მე ავირჩიე სიყვარულის გზა
ანუ მე მივხვდი, რომ მე აი ის გუშინ 11 კილომეტრიანი როგორც გაიარეს ჩუმად თავდახრილად, გუში რას ვაკეთებდი, იცი? რომ მოგვაჭყრიტეს ძალიან მართლა აქეთ კლდე იყო, სალი კლდე რა და ძალიან პატარა ხო გახსოვს, შენს მოპირდაპირე მხარეს ძალიან ვიწრო ეს ისა რა ქვია, ტროტუარი. და უკან გვინდოდა ასვლა და ვეღარა ვდივართ, აი გავიჭედეთ. და მე დავიწყე ეგეთი რაღაც. უნდა ვთქვა რა, იმიტომ რომ ეს იყო რა ქვია, ამით ერთი რო გზა გავიკვლიე და მეორე რომ ჩემს გოგოებს ვანახე რომ მე შემიძლია რომ ვიღაცის გამონათქვამზე რომ შედეკეულო ჩემს თანხლებ გოგოს რო ეუბნებოდა, რავი, მე ეგრე უპასუხე, იმიტომ რომ ეხა მაგ მოუძება რა. არ ვიცი რაღაც განსაკუთრებული სულიერებაში კი არ ვარ, მაგრამ აი ეგ არის რა, რომ დავიწყე მადლობის თქმა. აი შენს ქვეცნობიერად ჩემი ეს ბრაზი დაკონვერტირდა მადლობაში და ჩემ გოგოებს მეუბნება რომ ძალიან სასწავლო სანახავი იყავიო, რომ ესე იგი წინ მივდიოდი ეს გოგოები მომყავდა და ამ ადამიანებს ვეუბნები მადლობას. აი ჩემ და უნებურად მოხდა. და მადლობას რისთვის იცი რომ 5 სანტიმეტრი ჩაიწია, მე 10-ით. ილაპარაკე ერთ რაღაცას მოვიდა, ილაპარაკე შეიძლება რაღაც მოვიდა, უბრალოდ და გაჩვენებ. ილაპარაკე და მოკლედ რო ვაგზელებ ლაპარაკს, ანუ მართლა ის იყო, რა ქვია, უცნაური იყო და დღეს მომეხმარა ამ გადაწყვეტილების მიღებაში, რომ მე ძალიან პატარა მოძრაობით ვეხებოდი ამ პოლიციელებს, რომ გამეწია და საბოლოო ჯამში ალბათ 100 მეტრი გავიარე, არ გავჩერებულ ვარ. მადლობას ვეუბნებოდი, რომ უბრალოდ არ ვიხჩობოდი და 10 სანტიმეტრი წევოდნენ და უკან მოვიხედე და ყველა 1 მეტრით იყო ჩაწეული. და აი მივხვდი, რომ ამ ბიჭებს ეს მადლობა რო უთხარი, რაღაცნაირად იმოქმედეს რა. მე რაღაც განსაკუთრებულს კი არ მივაგენი, მაგრამ მე ეს არჩევანი გავაკეთე და მე არ შევაგე. ეხლა დათქმევინე, 3 წუთი გიჟი ხوارა ვარ ეს ქურთუკი მოვიტანე. გუშინ პატა ბურჭულაძე ხდება. ყველანი ვარ თქვენ ხართ შემოსვლებით ყავის ქურთუკებში და მე ვარ აი ამ ფერ რაღაც სოლიდურ და პატა ბურჭულაძე ესე კიდებს ამ რაღაც არჩია ქრაფია ამ ნაჭერს ვერ ვიმახსოვრებ ხოლმე და ესეთი ქურთუკებითო არ გადიადო გადავამდეთ ეხლა ესე აქციებზე შემოირაკლი. კარგით მეთქი რომ გავიარეთ ეგ რაღაცა. ეხლა ერთ ისტორიას მოგიყვები რა. აი ამ ესე ვარ შემოსილი, წარმოიდგინე. არა, მოდი ჯერ მანამდე ერთ რაღაცას ვიტყვი. 80-იანი წლებია წარმოიდგინე, 10-12 წლის ვარ მოზარდი და მაშინ ჟიგული ყავდა ოჯახში. და პოლიცია, მაგრამ მილიცია ხო გაგვაჩერა სადღაც მე რამაჩევი მივდივარ, რამაჩევის ხარდია საჩესთან არის, გაგვაჩერა და მოვიდა ეს მილიციელი. და რაღაც ესე ქვია მას ქართულად არ ვიცი. მოკლედ აგვიწია ეს ჩესტად წოდებული რაღაც ესე ხელი ესე გააკეთა და წარ გითხრა გაგვეცდო. რაღაც პირობითად ლაპარაკობთ ინსპექტორი რაღაც ციგინჭილაშვილი. ამათ შემოუთხარ რომ ინსპექტორი ციგინჭილაშვილი კი ხარ ეგნატე ნინოშვილიო. და ის კაცმა თქვა უკაცრავად ბატონო ეგნატეო და წავიდა. ანუ ეგონა რომ ეგნატე ნინოშვილი ლაპარაკებოდა ეს რო გვარსახეთ. ეხა გუშინ მე რა გავაკეთე ესე ვარ შემოსილი აი ამ ქურთუკში. ეხა შენ ერთგვარად მე ხო სახიობი არა ვარ ხო ეხა შენ ბევრად ვიჭერდა. კარგად მივხვდი რა ესენი რომ მოდიან ეს მილიციელები თუ ბანდა თუ ასე შემდეგ ესე ვარ შემოსული ანუ არანაირად რაც შავი ფერი მაცვია ფერში მაინც მემთხეოდე და უკვე რომ კაი ძალიან რომ ინგასწეს არ მომიყოლია ჩემი მეუღლის ხო რაღაც ესე გამოვედი რაღაც კაცრი იერი მივიღე და პოლიციის პოლკოვნიკი ტაბლიაშვილი უკან ჩაიწიეთ მეუბნებდა ესენი უკან ჩაიწიეთ და 15 კაცი გამოვატანე კი ზუსტად მივხვდი ანუ მაგ მდგომარეობას აქვს რა მეც რაღაც აი სათვალე როცა მიკეთია ხო ხდები რაღაც ეხა შეიცვალა ფერი მაგრამ რომლითაც ვიყურებ ხოლმე გამჭვირვალე ხო და მივხვდი რომ ის იყო რა ქვია რა მე მოკლედ ეგ არჩევანი გავაკეთე ვიღაცეები არიან ჩემი მეგობრები მათ შორის იქ ვნახე გოგოები და ბიჭები ძალიან კარგად უბრუნებდნენ ენას ისე რომ აი ძალიან ხვდებოდათ რა მაგრამ
მე ჩემი ცხოვრების ამ ეტაპზე ამ ძალადობის იმიდან რა ქვია ფაზიდან ისედაც ვთილობ გამოსვლას რა და გააჩნია ვის ფსიქიკა რას უძლებს რა და მე ავირში ეგზა მათ შორის ჩემი ახლობლების მეკითხე უბრალოდ მაგრამ მე სხვა რა მეკითხე მეგობარს რომელიც მზიას ამუნათებს და მზიაზე ამბობს გასიებულიო იმას რა ვუყომეთქი მე მეთქი თორე პოლიციელს თუ იმას რა უნდა ვუყო კიდე ყველასთან ერთი მაქვს დღემდე ვაგზავნი ირაკლი მილოცვებს ჩემს ძალიან ქოც მეგობრებთან აი დღემდე ერთი დღე არ შემიწყვეტია ბავშვების დაბადების დღიდან დაწყებული ახალი წლები დამთავრებული და სიმალე რო გითხრა ვიღაცებმა შეწყვიტეს პასუხისგაცემა მაგრამ მე არ ვწყვეტ ანუ მე არ ვწყვეტ ჩემი მორალური ღერძი რა არის რომ მე ნახე გარემოებების დროის სიტუაციების მიხედვით იცვლება თუ არა ჩემი ღირებულებები როგორც მაგალითად 12 წლის წინანდელი ტიპის რომელიც ბრაზობდა იმაზე უსამართლობაზე დღეს რომ შეიცვალა ანუ ეგ არის ჩემი არჩევანი თუ ის რომ უცვლელია ჩემი ადამიანობა რა და მე მაგას ვიჩევ შესაბამისად მე ვერ მივსებ ჩემ თავს უფლებას რომ იმის მიხედვით შევიცვალო ჩემი მეგობრების მიმართ ვინ სად არის ან როგორ რეაგირებს მზიაზე ეს ხო მისი პრობლემაა ანუ მე ვერავის ვერ გამოვასწორებ მაგრამ ჩემი სიყვარულით მინიმუმ შემიძლია დავაფიქრო მაგრამ გასიებული მზიას რომ მეუბნება მე ვინმე ჩემ ნახე გავთიშე ტელეფონი ანუ აღარ ჩავეხუტები კისერში არ ვაკოცებ მაგრამ ახალ წელს მაინც მივულოცავ და თუ დახმარებაზე დამირეკავს მაინც დახმარებაზე რასაკვირველია კაცო ეგ აზია ლაპარაკი ხო კიდე ერთი ის რა ქვია ძალიან კარგი ფილმი და ცნობილი იმის რა ქვია ზიმბარდოს ექსპერიმენტის უნდა გავიხსენოთ რა ეს სტენფორდში კი არის დღემდე ყველაზე რაღაცა არა ჰუმანური და ძალიან controversial როგორ არის რაღაც კონტროვერსიული ეგეთი ექსპერიმენტი ითვლება როდესაც 2 კვირის განმავლობაში ციხის ბადრაგება და პატიმრებად რო გამოდის ისინი რა ქვია სტუდენტები და 6 დღეში შეწყდა ირაკლი 6 დღეში ისაც 2 კვირის განმავლობაში უნდა გაგზელებულიყო იმიტომ რომ საგიჟეთი ანუ ისეთი წამება დაიწყო და ისე მარტივად დაემორჩილდნენ პატიმრები ამ ძალადობას თვითონ ზიმბარდოს ანუ მონაწილე გახდა იმიტომ რომ ერთ-ერთი ბადრაგი იყო რა ეს ნათლად აჩვენებს იმას რომ მსგავსი ექსპერიმენტი სადაც გუშინ მაგალითად ხარებას მიჰგვარეს პატარა ბიჭი რომელმაც პატარა ბორცვიდან რაღაც დაიძახა და დაკავებულს ჩაწიხლა ხო ამას რომ უყურებ აი შე რო ამბობდი რომ ეს ბიჭებიო რაღაც ერთენაზე ვლაპარაკობ და ის სტენფორდელები იყვნენ ანუ გენიალური ფსიქოლოგის სტუდენტები რომლებიც 6 დღეში ისეთ მოძალადეებად იქცნენ რომ უნდა შეეწყვიტათ იმიტომ რომ მართლა წამებაზე გადავიდნენ რა და ეს არის ადამიანის ბუნება ნახე სადამდეც მიუშვებ ხო მაგიტომ არის რაღაცა თეთრ მგელს აჭმევ თუ შავ მგელს და თეთრი ეშმაკი აქეთ ხარეს და აქეთ ეს ამით ვიბადებით და ამით ვყდებით მთელი მუღამი და ინტერესი და აი ეს რაღაც ფასი ამ ცხოვრების რა არის რომ აი ამ სასწორზე კეთილსა და ბოროტს შორის რა როგორ აბალანსებ რა სწავლობ ძველი გამოცდილებით ეხლა როგორ იქცევი 10 წლის წინ როგორ იქცეოდი ფიქრობ თუ არა ხო ხვდები და კრიტიკულად იაზრებ თუ არა საკუთარ ქმედებებსაც კრიტიკულად იაზრებ თუ არა საკუთარ ქმედებებსაც ხო ამას ხო კითხულობ თუ არა ეცნობი თუ არა აი რაღაცას კითხულობ და ამას ყველაფერს შეხედავ კი არა გახედავ თუ არა კრიტიკული თვალით ხო აი რაღაცნაირად თვითირონიით მათ შორის აი ხა ამიგვირდება და ეს ალბათ სწორი ინგრედიენტია ამ ყველაფერში და მე ყალიბდები ახალი ხო იმ პერიოდისთვის საინტერესო ან არა საინტერესო ნუ საინტერესო იმედი მაგ პირად ხო მოკალაკა ყალიბდება ეზე მოდი ვთქვათ რომ ყველას გვაქვს განცდა რომ ეხლა ვყალიბდებით ერად
ანუ ისტორიისთვის 35 წლიანი დამოუკიდებლობა არაფერი არ არის რა. მათ შორის ერთი თაობა არ ვარ, ჯერ ბოლომდე გამოცვლილი თაობა. წარმოიდგინე, ვინც რაღაცა დემოკრატიაში არ დაბადებულა, ჯერ ჩვენი არც ერთი შვილი წარმოიდგინე, ანუ საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ, ხო? შვედეთს და ვიღაცა სკანდინავიური ქვეყნებს 300 წლიანი გამოცდილება აქვს, ანუ სიმშვიდის ნორმალური ცხოვრების და დემოკრატიის. ხო და 30 წელი ძალიან ცოტა ისტორიისთვის. ხო და ეხლა ვყალიბდებით და მაგიტომ არის ძალიან მტკივნეული. აი ძალიან მტკივნეული. ჩვენ რო საბჭოთა კავშირში 70 წელი არ გაგვეტარებინა, ეხლა ვიქნებოდა იდეალური ქვეყანა რა. მაგრამ ნახე ისევ რაღაც რელიგიური და ისტორიული მაგალითებით რო წავიდეთ, ეხლა ამ სტენფორდის ექსპერიმენტის მსგავსი რუსული რევოლუციაც იყო, ანუ ცარის წინააღმდეგ ამხედრებული ხალხი, რომელიც ვითომ რაღაც მუშათა კლასი უნდა შექმნილიყო, სადაც ყველა თანასწორი არის, 2 წელიწადში დახვრეტებზე გადავიდნენ და მე 27 წელი ზუსტად მაგ ხალხმა მოაწყო. ანუ ეგეც ხო ისტორიული ის არის, რა ქვია, კანონზომიერება არის, რომელიც გამოვლილი გვაქვს. ისე 27 წელი რომ მოაწყო, ეცაბ საქართველოში დავბრუნდები. 21 წელს რო აქ მოგიწყო რაღაცა საშინელებები, ხო, რაღაც დუმდა სიონი და ხალხს წერდა მე ყოლა უნადირეს, როგორც 69-ში დაწერილი ის ლექსი. გაგიკვირდება და ხო, რომელიც მე არ მიყვარს, მაგრამ ამიშნელება. ხო, სერგორჯონიკიძე რომ შემოდის მე-11, ეს სერგორჯონიკიძე როგორ იბრიდება, იცი? თავს იკლავს 37-ში ბიჭო. ანუ ტიპი, როგორც იმიტომ კი რომ ინანა, იმიტომ რომ მისთვისაც კი გაუსაძლისი მდგომარეობა შექმნა სტადი რეჟის სისტემამ, რომელიც სახურიც იყო, ხო? ზუსტად. და ჩვენ ხშირად გაგვიგია, რომ ანუ ეხლა თუ ხმას არ ამოვიღებთ, მართლა იმ ადამიანებსაც მიუბრუნდებათ. უკაცრავად. ხო და ეს ძალიან რთული გასაგებია რა, ისე 2009 წლის მაგალითზე უნდა დაუბრუნდე. მაშინ ხალხს ძალიან მიშისტებს განსაკუთრებით. აი საერთოდ არ ეგონათ, რომ იქ ადამიანები რაღაცის გამოიდგნენ რა. და ამ დროს მე ამ ჩემ თავარ გმირთან ერთად, რომელიც ბათუმიდან ჩამოვიდა, რომ კარავში ეცხოვრა, აი მართლა ტიპს რაღაც სურვილი ქონდა უკეთესი ქვეყნის, რაღაც იდეალებზე მელაპარაკებოდა, ძალიან კაი ადამიანი იყო და ძალიან რთული იყო რა ეს კონცეპტუალური ისა. ხო და ეხლა მე დავიწყე ფიქრი, აი შენთან ერთადაც რომ დავიწყო. რატო ხდება ეგრე, რომ აი ესეთ ფუნდამენტურ რაღაცებზე ერი ვერ ვთანხმდებით რა. მე მგონია რომ რაღაც ვალი გვაქვს ჩვენი პოლიტიკური სამყაროსი, მათ შორის პირველად რომ ვერ შევთანხმდით რომ რაღაც შევარდნაძისთვის დაჩოქება კარგი არ იყო, ან ილუსტრაციის კანონი რომ მისაღები იყო. ანუ იმდე რაღაცაზე არ ვარ შეთანხმებული, რომ ძალიან გვიჭირს შეთანხმება რა. მათ შორის იმაზე რომ ქვეყანა რო ხარ, სადაც გუშინ მოკვდა 44 წლის ადამიანი, დევნილი, იმიტომ რომ ლოტოტრონით იმაშვებიან, რა ქვია, დღემდე ბინებს ეგრე ანაწილებენ, ლოტოტრონით, წარმოიდგინე 1000 კაცზე ერთი ბინა თამაშდება, თუ რა უნდა დავარქო, არ ვიცი. და ეგეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, რომ ისე რა ქვია, მე ჯანდაცვის სამინისტრო დებს ისევ პოსტს, რომ აგერო გარდაიცვალა ადამიანი 5 დღე ექიმებმაო მისი სიცოცხლისთვის იბრძოლესო. ის რის გამოც თავი მოიკლა, იმაზე კი არ წერს, იმ პრობლემაზე რა. და მაგალითად სამიშვილის დედა, რომელიც სახლიდან ქირას ვეღარ ეხიდა, ქუჩაში დარჩა, კომენტარები წაიკითხე და იქ ხალხი უწერს, რომ სამშვილს რო აჩენდი, აბა რა გეგონა და ანუ აი ამ სიგიჟეში ვცხოვრობ და ის ვიღაცა პატარა ბიჭი გუშინ მართლა ჩემი მეგობრებიც იყვნენ შავნიღბებში და კეპკი ეხურა და რაღაც მომენტში რომ მივდიოდი, ჩემიანები მეგობრად, მეთქი წამოდი დროზე თქო და ხელით შევეხე და გავხედე და უცებ ის რა ქვია, სპეცრაზმელი. ხო და მაგათ რა უნდა მოუთხოვოთ რა და ამიტომ არის რომ მაგათთან ლაპარაკს მე შევეშვი, აი ესე მადლობით, ანუ ყალებში ვამბობ რა, აი ამ ჩემი ქცევით შევეცდები რომ დავანახო რომ რაღაც მანიაკები არც იქით, აი არ მგონია რა, მე მინდა რომ სიყვარულით მოვიგო, ძალიან მიჭირს ახლა ამის თქმა, თითქოს მეორე ჩემი ნაწილი მე წინააღმდეგება რომ რაღაც პონჩი არ მოსულა ეხა შენო დაუთმო, იმიტომ რომ გუშინ აგერ შენ გოგოს ვიღაცამ დეკეული ხარო დაუძახა, მაგრამ მეორეს მხრივ
ის არის რა მეორეს მეორე სიყვარული ხო აი გადაგვაჩნდა. რა მაშინ მე თუ ხარებას დავემსგავსე და ვიღაცას ეხა რაღაც ონლაინში ვარ და სატელევიზიოში არ ვარ და მეგაფონში პიდარასტი არ ვეძახე ხო ისა პირიქით ვეძახე მაშინ რა არის მაშინ ან ჩემი შვილისთვის რა მაგალითი ვარ მაშინ რა ვსწული მე ამ ისტორიისთვის მაშინ მე რითი ვარ განსხვავებული მე ჩემი ემოციური ინტელექტი რითი განსხვავდება იმ მაგ ტიპისგან რა და მე თუ მართლა მხოლოდ ერთ ენაზე ვლაპარაკობთ ეგ არ არის გამაერთიანებელი ხო არა შურისძიება გეთახრები აბსოლუტურად შურისძიება ერთია მაგრამ მეორე მხრივ ჩემი ეხლა მე ჩემ მოსაზრებას გეტყვი მოგახსენებ ორი სიტყვით რა სახელმწიფო საზოგადოების აშენება თავისუფალ ქვეყანაზე ვსაუბრობთ აი თავისუფალ ქვეყანაზე რომლის ბირთვიც უნდა იყოს ახალი თაობა ამასთან ერთად ალბათ მაინც ვერ ავაშენებთ ჩემი ნამდვილად მე შორს ვარ მაგის დასაკვირველია მათი დასჯა სისხლის სამართლის დანაშაული ვინ ჩაიდინა ასაკვირველია დაისაჯოს ობიექტური სასამართლოს მიერ მაგრამ და ხაზგასმით ვამბობ ობიექტური სასამართლოს ესე არ უნდა მივადგეთ და რომელიმე ყოველ მეორე სპეცრაზმელს ასაკვირველი არ უნდა გამოვათხრიოთ ხურით შეიძლება ემოციურად ძალიან კი გვინდა ხანდახან იმიტომ რომ მართლა რაღაც დეკეულებით თუ რა უაზარმაზარი შეურაცხყოფები მიგვაყენეს ხო ვაფურთხეს მაგრამ სახელმწიფოს თუ ვაშენებთ ესე არ უნდა იყოს მაგრამ მეორე მხრივ აი პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან ან კედედეს ხელმძღვანელობას მათთან ერთად სახელმწიფო ჩემი მოსაზრებით ვერ აშენდება იმიტომ რომ აიღებს და ყველა კრიტიკულ ვითარებაში ჩაარტყავს ამ ქვეყანას ლახვარს აი ეგ მაგაში გეთანხმები 100%-ით თან ეგ მაგალითი გვაქვს რომ ეს ხალხი 2012-მდე იმ ხელისუფლებას ემსახურებოდა და ძალიან კარგადაც ასრულებდა საშინელ ბრძანებებს ხო და ჩვენ მაგიტომ თქვი ეს ილუსტრაციის კანონზე შეთანხმება როგორი რაღაცა არის რომ ანუ შეგვიძლია განვაზოგადოთ რა ფუნდამენტურ რაღაცაზე ვთანხმდებით რომ ყოფილი კგბ-შნიკები ხელისუფლებაში აღარ ქართველებო ხართ ანახმა კი ვართ მეორე არის ვისაც მიუძღვის გრძელვადიანად ადამიანების საკუთარი თანამოქალაქეების წამებაში, დაშინებაში, შეურაცხყოფაში წვლილი იმათ ვეუბნებით რომ გააგრძელე ცხოვრება ოღონდ იზალა უფლება შენ ხელში არასდროს აღარ მოხდება რა და ამაზე ვთანხმდებით ჩვენ გასაშვები გვეყოლება რაღაც დროს ყველა პოლიციელი აი ესენი და ამათი ამოცნობა და საქმეები იმიტომ რომ წინა ხელისუფლების დროს ის ვიღაცა 5 თუ 6 კაცი რო დაიჭირა ბიზინა ივანიშვილმა რეალურად და იმის მე რო იმუქრება რომ ვითომ რამე უნდა გასამართლეს მართლა რომ პასუხი არ უგიათ მაგიტომაა რომ დღეს ამ დღეში ვართ შევარდნაძის დროინდელებსაც და ასე შემდეგ რა ხო და რეჟიმები კი არ უნდა გასამართლნენ ინდივიდუალური სამართალი ისეთი მოქმედითი უნდა იყოს რომ წინასა არჩევნოთ აღარ დაგჭირდეს რაღაც ქართული ნიუნბერგის პროცესების მოწყობის დაანონსება რა რომელსაც თან ვერ გააკეთებდა თან სიგიჟია 21 საუკუნეში რომ რაღაც რეჟიმი გაასამართლა და ეს ხალხი ამ ხალხმა სისტემა უნდა ტოვოს ისევე როგორც სასამართლოში თანაშემწეები რო არიან აი მოსამართლეს გვერდზე რომ უზიან მათ შორის ჩემი ბევრი ისინი რა ქვია კურსელები არიან და ჯგუფელები და მოსამართლეების პროკურორები და თანაშემწეების საშინელი ხალხია ჩემი მეგობარი უნდა ვთქვა რა ხალხნო ანუ არ ვიცი ეხლა იცით რა დრო მოვიდა სასამართლოში აი თერი სისტემა უნდა დაინგრეს შეიძლება ძალიან ძიმე ჟღერს მაგრამ სხვა ვერაფერს ვერ ვარქმევ სისტემა სასამართლო სამართალდამცავების ვარცხაჯულების დაინგრეს სწორი სიტყვა და ხელახლა აშენდეს ხო ანუ ეგ უკვე გამოვიყენეთ სისტემა უნდა იგრეს ვისურვებდი რომ რამე ახალი ფრაზა მოგვეფიქრებინოს უფრო აქტუალური იმიტომ რომ განგრევა რაღაც მშენებლობასთან კორელაციაში ვერ მოდის რა მინდა რომ რაღაც ახალი სისტემის ფორმირება ნგრევაზე კი არ მოხდეს აი რაღაცნაირ რაღაც არა ვერ ჩემფიქრობ და ვერც მე ხო ვერც მე დღეს არ ვარ მზად რომ უპასუხო მაგ შეკითხვას სისტემა უნდა დაინგრეს წინა იმას რა ქვია 12 წლის წინ ძალიან კარგად ჟღერდა ეხლა ეგ რაღაც აღარ მომწონს
მგონია რომ უფრო მნიშვნელოვანი რაღაცის დასაწყისში ვარ, სადაც დაანგრევა და მე ძალიან ფასადურის აშენება უკვე აღარ არის ჩვენს იმაში, რა ქვია, ჩვენი ამოცანა, იმიტომ რომ ჩვენი შვილებისთვის აი რაღაც მართლა ამ რაღაცა მაგიურ წრიდან უნდა გამოვიდეთ და მოვიგორე, ალბათ სიგიჟია, მაგრამ აი მიგორე, მოგონილი სიტყვა. სისტემა უნდა გაკათარზისდეს. ზუსტად. ანუ ეგ ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა, რომ აი ამ რაღაცა ხელოვნური სიკვდილი თუ ბუნებრივი სიკვდილის შემდგომი ახალი ცხოვრების ამბავში ძალიან კაია კათარზისი, კი. ანუ ამ სისტემის გაკათარზისება ჯობია დანგრევას და მერე ვითომ მშენებლობას. და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რომ ჩვენ ადამიანების დასჯა ჩვენი რაღაც აი ამ მანიაკური თუ ჩაგორელი ბუნების წინ წამოწევით კი არ უნდა მოხდეს რა, რომ აი ძალიანაც კარგი და ეხა რაღაცა და დაისაჯოს და 10 წლით და აი ეს ამ აგრესიის მიღმა უნდა იყოს, რომ ეს დასჯაც უნდა ემსახურებოდეს მაგ კათარზისს რა. ანუ ყველა მომავალი მოქმედება, მოდი ესე ვთქვათ, უნდა იყოს კათარზისში შეტანილი კონტრიბუცია რა. შესაბამისად, ყველა მთავრობამ აი ეხლა ჩვენ ძალიან დავკარგეთ, ადამიანს ვეღარ ხედავს რა. წარმოვიდგინე, ანუ მთავრობამ ისე ჩვენში ვეღარ ხედავს ადამიანებს. ანუ თითქოს მართავს რაღაც ტერიტორიას, სადაც ბეტონის შენობებს აშენებს, რაღაც ტენდერებს იგებს, რაღაც ჯარი წყავს, ვიღაც ტიპები ფორმებში არიან, მაგრამ ადამიანებს ვეღარ ხედავს. ხო და ყველაზე ფუნდამენტური პრინციპი სახელმწიფოსი დარღვეულია რა. ანუ აი ეს პარადიგმა, რომ რას ნიშნავს სახელმწიფო, რას ნიშნავს მე რაღაც დემოკრატია, სამართლიანი სახელმწიფო, არაფერი აღარ მუშაობს, ირაკლი. ანუ საერთოდ სისტემები, აი არაფერი რა მუშაობს, მითხარ. მე მეუბნები, მე არ დავდივარ სამწუხაროდ ჯერჯერობით ავტობუსით, მაგრამ რაღაცა ისინი კონტროლიერები მაგალითად არ არიან, პარკინგის ტიპები აღარ დადიან. აი, იმიტომ კი არა რომ კარგია რომ შეკრიბონ ისინი, რა ქვია, მაგრამ არ ვიცი, პატრული საერთოდ არ რეგულირებს რამე მოქმედებას. იმიტომ რასაც ეხლა ვხედავთ, სადაც პოლიცია იქ არის ჭხუბი, იქ არის რა ქვია, გზის გადაკეტვა, იქ არის ლანძღვაგინება, პოლიცია რომ მოდის, მაშინ იძაბება, პატრული რომ მოდის, ყველა დიდი სასობი იქ ხდება. ხო და რაღაც ეთყობა მართლა ძალიან დიდია, მოშლილი, რაც არ მუშაობს რა. ტურისტები აღარ არიან. დალპა რაღაცა, თო და ლიცავე. მოკლედ, მადლობა შენ, რომ ხანდახან არის ხოლმე დღის რაღაც მომენტები, რომ ძალიან ის არ ვარ, რა ქვია, აქტიური და აი ეხა ამ გადაცემის განმავლობაში გამიაქტიურდა, ეთყობა ტვინის ის ნაწილი, რომელიც რაღაც ვერბალიზაციაზე და ქმედებაზე და იმ აზროვნებაზე არის. მეც გამიაქტიურდა, როგორც კი დავამთავრებთ ინტერვიუს, ეხლა მე დავიწყებ ახალ ლექციას და მოვისმენ პროდიუსერ მეუღლისაგან ახალ ლექციას ის თამაზე. ასე რომ გამარჯვება სანდრო შენ ამ ქვეყანას პირველ ყოვლისა და გაკათარზისება ამ საზოგადოებას ამ ქვეყანას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. ბედნიერად, აბა. მადლობა სანდრო. სანდრო გაკულია იყო ჩვენი სტუმარი.